გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის სოციალური მედია პროექტი, რომელსაც დღეს ერთობლივად გაუწყობთ მე მაგდა მარვაშვილი და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ქალთა უფლებრივ მდგომარეობასა და არსებულ პრობლემებს მიმოვიხილავთ სტუმართან ანა არგანიშვილთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ბათუმის ჩვენი ქალაქის განვითარების პერსპექტივებზე, რას გულისხმობს პროექტი Shine Idea Batumis, ვის და როგორ შეუძლია მასში მონაწილეობის მიღება, ამ თემაზე ვრცლად და დეტალურად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის მესამე ნაწილში კი შუახევის ერთ-ერთ საჯარო სკოლაში არსებულ ეკოკლუბს გაგვაცნობს ჩვენი მოხალისე რეპორტიორი ლიზა ანთაძე. ჩვენი დღევანდელი თემების შესახებ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ კი ვიწყებთ საუბარს პირველი თემის შესახებ. ადრეული ქორწინება, ოჯახში ძალადობა, დედობა ადრეულ ასაკში, სექსუალური შევიწროება სხვადასხვა სივრცეში. დღეს კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ ქალთა უფლებრივი მდგომარეობისა და ამ მიმართულებით არსებული მთავარი გამოწვევების შესახებ. სანამ სტუმართან საუბარს გავაგრძელებთ, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში გავრცელებულ თემატურ ახალ ამბებს გაგაცნობთ. გუშინ გავრცელდა ინფორმაცია სექსუალური შევიწროების სავარაუდო ფაქტის შესახებ ჩვენს ქალაქში, უფრო კონკრეტულად კი სექსუალური შევიწროების ბრალდებით ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტმა მიმართა სამართალ დამცავებს. სექსუალურ შევიწროებაში დადანაშაულებული ლექტორი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში მუშაობს და ასევე ბათუმის საკრებულოს უმრავლესობის ქართული ოცნების წევრია. აღსანიშნავია, რომ ეს უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც სტუდენტი ლექტორს სექსუალურ შევიწროებაში ამ კონკრეტულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ადანაშაულებს. დღეს გავრცელდა ასევე ინფორმაცია, რომ დააკავეს არასრულწლოვანი გოგო, რომელსაც სამართალდამცავების შვილის მკვლელობაში დებენ ბრალს. ანა არგანიშვილი, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი, გვერდდება Skype-ში, მასთან ერთად ვისაუბრებთ აი ამ ფაქტების გამომწვევი მიზეზების შესახებ, იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იყოს საზოგადოება ინფორმირებული და როგორ უნდა მოიქცეს იმ შემთხვევაში, როდესაც მსგავსი ტიპის ფაქტს შეესწრება. ანა, მოგესალმებით. გამარჯობა. ანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვაქვს საშუალება თქვენთან ერთად გავიაროთ ეს მნიშვნელოვანი თემები კიდევ ერთხელ. საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ იმ შესახებ, რომ მივიღეთ კანონი სექსუალური შევიწროების ტერმინის განსაზღვრების შესახებ, რამდენად არის ეს თქვა წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ვერ ბრძოლოთ ამ პრობლემას და ვერ კეთდი გოგონებისთვის, რომ თავი იგრძნონ უფრო დაცულად. დიდი მადლობა ამ თემისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია კანონის მიღება, მაგრამ ეს არის მხოლოდ დასაწყისი. ამის შემდეგ უკვე უნივერსიტეტებმა, სხვადასხვა უწყებებმა უნდა შეიმუშაონ ძალიან კონკრეტული შიდა რეგულაციები, რომელიც დაეხმარებათ კანონის აღსრულებაში. მაგალითად, ის, რომ კანონში არსებობს მხოლოდ განმარტება, თუ რა არის სექსუალური შევიწროება და სამართლებრივი დაცვის მექანიზმები, ჯერ კიდევ ვერ ეხმარება სტუდენტ თუ თანამშრომელს, რომ თავის სრულფასოვნად დაიცვას. აუცილებელია ყველა უწყებაში, მათ შორის უნივერსიტეტში, იყოს შიდა პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც ძალიან კარგად განსაზღვრავს, რა ითვლება სექსუალურ შევიწროებად, აი დეტალებში უნდა იყოს ეს განსაზღვრული, რომელი ქცევა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, განსაზღვრავს, ვინ არის ვალდებული, რომ გამოიკვლიოს ესეთი ფაქტები, შიდა მოკვლევა განხორციელოს, ვისთან უნდა მივიდეს მსხვერპლი, როგორ უნდა შეაგროვოს შეგრძნებულებების შეგროვება დასჭირდეს, ასევე შესაძლოა სხვა დახმარება დაჭირდეს. შესაბამისად, კანონი არის მხოლოდ დასაწყისი, მაგრამ არასაკმარისი, ვინაიდან ამ პროცესის გავლაში სხვერპლს ყოველთვის ჭირდება ძალიან სერიოზული მხარდაჭერა. ანა, კანონის ქმედითობის შესახებ როდესაც ვსაუბრობთ, სავარაუდოდ ადრეული ქორწინების შესახებაც უნდა ახსენოთ კანონი, რომელიც წლებია უკვე გვაქვს, მაგრამ რეალურად მუდმივად გვესმის სხვადასხვა რეგიონიდან ფაქტები იმის შესახებ, რომ არასრულწლოვნები ხშირად თანაცხოვრობენ, ერთად ცხოვრობენ, ან არის ოჯახური კავშირები, როდესაც გოგო არის არასრულწლოვანი. აი ეს რეალობა ზე მიგვითითებს, როდესაც კანონი და კონკრეტული ჩანაწერი არსებობს ადრეული ქორწინების შესახებ. სრულიად გეთანხმებით, რომ მართლაც არსებობს ეს კანონები, რომლის აღსრულება ხანდახან იმას დიდი პრობლემაა, ვიდრე თქვა კანონის არ ქონა. და ამ შემთხვევაში გადამწყვეტი არის სამწუხაროდ ის, რომ არასრულწლოვანი გოგონები ერთდროულად არიან გოგონები, ქალები, ანუ არის გენდერული ნიშანი და არიან ბავშვები.
ბავშვები დღეს არის ყველაზე უფრო ესეთი ჯგუფი, რომელიც თავისუფლებას ვერ იცავს. სექსუალურ შევიწროების დროს მაინც დასრულ ადამიანს როცა ეხება, სადღაც მოძებნის ალბათ ძალას, ან ჩვენ დავეხმარებით და ასე შემდეგ. ბავშვების შემთხვევაში, როგორც ყოველთვის, ბავშვებს არ ყავთ დამხმარე, ის დასრულები არ უჭერენ მხარს, ვინც მის გვერდით არიან, თავად ბავშვები ვერ პოულობენ ვერც ადვოკატს, ვერც სასამართლოს, ვერც პოლიციას. ამიტომ ძალიან სერიოზული საკითხია, როდესაც კანონი ეხება ბავშვების დაცვას, თან გოგონა ბავშვების დაცვას, რომელიც კიდევ უფრო მოწყვლადს ხდის ამ შემთხვევაში. ცუდად გეთანხმებით, რომ კანონი, რომელიც კრძალავს და უფრო მეტი 16 წლამდე მიუღწევლის სქესობრივ კავშირს სრულწლოვანთან, დანაშაულად აცხადებს, დღეს სამწუხაროდ ყოველთვის არ სრულდება. ანა, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ მაშინ, როდესაც ბავშვები ვერ ახერხებენ საკუთარი თავის დაცვას, სახელმწიფო განათლების სისტემა ორივე ერთად უნდა ზრუნავდეს, მე მგონი, ამ პრობლემების მათთვის თავიდან ასაცილებლად. თუმცა, თუ კი ჩვენ ვიმსჯელებთ იმის შესახებ, რომ დღემდე არ არსებობს მაგალითად ოფიციალური სტატისტიკა ადრეული ქორწინების, ასევე არასრულწლოვანი დედების შესახებ, შეიძლება თუ რა ვთქვათ, რომ სახელმწიფოსთვის ეს საკითხი არც ყოფილა პრიორიტეტული და დღესაც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად ვიგებთ ხოლმე კონკრეტული ფაქტების შესახებ, რომლებიც ხშირად ტრაგედიამდე მიდის. ძალიან საინტერესოა თვითონ ეს საკითხი. სახელმწიფო, როგორც ყოველთვის, აბრალებს ხოლმე თავის მოსახლეობას, როდესაც კანონი არ სრულდება, ამბობს, რომ არ ატყობინებენ, ვერ იგებს და არ რეაგირებს. და არასოდეს არ სვამს კითხვას, რატომ შეიძლება არ შეატყობინონ, იმიტომ რომ ამ კითხვაზე არის ძალიან ასეთი პასუხი, აშკარა პასუხი სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიშებში. თუ გადავშლით, ჩვენ იქ წავიკითხავთ, რომ მაშინ, როდესაც ატყობინებენ არასრულწლოვანთა ეგრეთ წოდებული ქორწინების, იმიტომ რომ ესეთი არ არსებობს, ხო, არასრულწლოვანი ქორწინება აკრძალულია, ანუ სქესობრივი კავშირის შესახებ ინფორმაცია, მაგალითად, ერთ-ერთი სახელმწიფო უწყება, რომელიც მიდის სოციალური სამსახური, თავის დასკვნაში ყველაფერს აკეთებს, რომ რეალურად არ დააფიქსიროს პრობლემა. მაგალითად, სახალხო დამცველს უწერია, რომ სოციალურმა მუშაკებმა იმის ნაცვლად, რომ გამოეყვანათ ბავშვი აი ამ ოჯახიდან, სადაც ის უკანონოდ იმყოფებოდა, ჩაწერეს, რომ დედამთილი იყო მასზე მზრუნველი. ნუ ეს ხომ აშკარად არაპროფესიონალიზმია და კანონის არასწორი განმარტებაა და მე ვიტყოდი კანონის დარღვევაც. ანუ ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც უწყებამ იცოდა ან უნდა სცოდნოდა და არ დაიცვა ბავშვი, თუ ჩვენ სახელმწიფო ამ შემთხვევაში ამ უწყების პასუხისგებლობა არ დააყენა, შემდეგ არასოდეს აღარ შეატყობინებენ მოსახლეობა ამ დანაშაულის და ბავშვთა უფლებების დარღვევის შესახებ. სწორედ ეს არის პრობლემა, რომ დღეს ჩვენ ვერ ვხედავთ უწყებების პასუხისგებლიან პოლიტიკას, როდესაც ხდება თითოეულ საქმეზე მიდევნება. ახლა გავახსენოთ მაგალითად ბოლო ტრაგიკული შემთხვევები, 4 წლის ბავშვის სიკვდილი და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ჯოხი გადატეხეს ისევ ძალიან კონკრეტულ ადამიანებზე და არ უწყების უმოქმედობაზე. ანა, კიდევ ერთხელ რომ დავასახელოთ ის პასუხისმგებელი რგოლები, ვისაც ევალება, რომ მსგავსი ტრაგედიები ეფექტურად იმუშაონ და მსგავსი ტრაგედიები თავიდან ავიცილოთ. რა თქმა უნდა, მე ხას გაუსვავ, რომ დღევანდელ შემთხვევასთან დაკავშირებით ვერნერ კომენტარს ვერ გავაკეთებ, ამიტომ ზოგადად ვიტყვი, დღევანდელი შემთხვევა დიდი ტრაგედია, რომელიც ჯერ არ არის გამოძიებული და არ ვიცით რა მოხდა. ზოგადად ვიტყვით, რომ ყოველთვის, როდესაც რომელიმე სახელმწიფო უწყებას, რომელიმე პროფესიონალს ან ადამიანს აქვს ინფორმაცია, რომ პატარა ბავშვი არის დანაშაულის მსხვერპლი და ამ დანაშაულში მე გულისხმობ 16 წლამდე ბავშვთან სექსუალური კავშირის დამყარება არასრულწლოვანის მხრიდან არის დანაშაული. ამას ვერ ექნება ვერნერი გამართლება. ამის შესახებ აუცილებელია შეტყობინების გაკეთება და შემდეგ რეაგირება. ანუ ამ ბავშვის უსაფრთხოების განვითარების, განათლების, ჯანდაცვის უფლების დაცვა. ეს უწყებები არიან სოციალური სამსახური, პოლიცია, სამედიცინო დაწესებულებები, თვითმართველობები,
ნებისმიერი ის პროფესიონალი, ვისაც უწევს ან უნდა უწევდეს ბავშვთან შეხება. ანა ასევე მოსახლეობა, ხო, ზუსტად საზოგადოებაზე მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ როდესაც კონკრეტული ფაქტები ხდება ხოლმე ცნობილი, მოსახლეობა საზოგადოება იწყებს ამ შემთხვევების განხილვას და ძალიან ხშირად ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ გოგონები, ამ ხშირ შემთხვევაში მსხვერპლი გოგონები არიან ისევ შერცხვენის ხშირ შემთხვევაში ისევ არცხვენენ ახალგაზრდა გოგონებს. როგორ შეიძლება ვთქვათ საზოგადოებასაც მივაწოდოთ ამ შემთხვევაში ცოდნა იმ შესახებ, თუ ვინ არის რეალურად დამნაშავე და ასევე როგორ შეიძლება თავად ამ გოგონებმა და ზოგადად არამარტო გოგონებმა, ახალგაზრდებმა იცოდნენ თავიანთი უფლებების შესახებ, რომ როდესაც აღმოჩნდებიან ასეთ მდგომარეობაში, ასეთი რეალობის წინაშე შეძლონ საკუთარი უფლებების დაცვა. პირველ რიგში, რა თქონდა, საზოგადოება მიიცის, რომ არსებობს უდანაშაულობის პრესუმფცია, სანამ არ იქნება კანონიერ ძალაში შესული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც უკვე აღარ საჩივდება. მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყოდ, რომ საერთოდ რამე მოხდა. განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება არასრულწლოვან ბრალდებულს, არის უდიდესი რისკები, რომ რეალურად გავაუარესოთ მდგომარეობა და ამიტომ ყველამ თავი უნდა შევიკავოთ გადაუმოწმებელი და არასწორი ინფორმაციის გავრცელებაზე. და რაც შეეხება პატარა გოგოებს და ბიჭებს, მათ უნდა იცოდნენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფიქრობდნენ, რომ მარტო არიან რაღაც რთულ სიტუაციაში, არსებობს იგივე სამართალდამცველი უწყებები. ჩვენ ვიცით, რომ პოლიციაში შექმნილია ადამიანის უფლებების დეპარტამენტი, რომელიც ძალიან ყურადღებით ეკიდება ასეთ საქმეებს. არსებობს სახალხო დამცველი, რომელსაც აუცილებლად უნდა მიმართონ და არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ ყველა მზად ვართ ნებისმიერ სიტუაციაში მათ გვერდით დავდგეთ და მხარი დაუჭიროთ, თუ ისინი არიან ძალადობის ხვეპლები ან თუ მათი უფლებები ირღვევა. და მე ვიტყოდი, ჟურნალისტები არიან მათი ყველაზე დიდი მხარდამჭერები. მე არაერთი შემთხვევა ვიცი, როდესაც ჟურნალისტმა რეალურად გადაარჩინა ბავშვი, იმიტომ რომ სახელმწიფო უწყება არაფერს არ გააკეთებდა, რომ არა ეს ჟურნალისტის მისვლა. ესე რომ ყველა ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ არ არის მარტო ამ სიტუაციაში და ჩვენ ყველა მათ გვერდით ვიქნებით. ანა, როდესაც საუბრობთ საგანმანათლებლო სივრცეებზე, მნიშვნელოვანია აღნიშნოთ სექსუალური განათლების მნიშვნელობა სკოლებში, რამდენად დგას ეს დღეს დღის წესრიგში და რამდენად უნდა მივაქციოთ, რა სახით შეგვიძლია ყურადღება მივაქციოთ კონკრეტულად ამ მიმართულებას. სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ განათლება ძალიან ხშირად არასწორად არის გაგებული. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არის განათლება, რომელიც იცავს ჩვენს ბავშვებს. ძალიან ხშირად ბავშვებმა არ იციან, რომელ ქცევაზე უნდა გამოხატონ მათ პროტესტი. იცით, საერთოდ როგორ იქცევა მოძალადე. მოძალადე ბავშვს ცდილობს ისეთ სიტუაციაში შეუქმნას, რომ აი მაგალითად რატომ ყვირი, რასაც მე ვაკეთებ, ეს ნორმალური, აი ასე ხდება ეს სექსუალური ძალადობები ზოგადად ბავშვების მიმართ. მაგრამ ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ მიუხედავად იმისა, მოძალადე როგორ აწოდის ამ ვითარებას, რომ მოძალადეს არ აქვს უფლება შეერხოს იმ ადგილებსაც აკრძალულია შეხება, არ აქვს უფლება ონლაინ დაასრულ ადამიანს პატარა ბავშვი მიწეროს რაიმე სექსუალური შინაარსი ან რომანტიკული შინაარსი და ასე შემდეგ. ბავშვმა როდესაც ეს იცის, მან იცის, რომ ეს არის წესი, ეს არის კანონი, ამიტომ თავის თავს უკეთ იცავს. ეს ერთი ფაქტორი და მეორეც, ხანდახან მშობლებს აქვთ ხოლმე ესეთი გულუბრყვილო დამოკიდებულება, რომ თუ თავად არ მიაწვდიან ინფორმაციას თუნდაც სქესობრივი განვითარების შესახებ, ბავშვები ვერ გაიგებენ. ეს არის ძალიან გულუბრყვილო, ამიტომ რომ მე გეტყვით, რომ დღეს რა დაახლოებით 10 წლიდან ტელევიზიის საშუალებით, ქუჩის საშუალებით, ბევრი სხვა ალტერნატიული საშუალებით ბავშვი მაინც იგებს ინფორმაციას და ცოტა გამკვირვებია მშობლების, რომელსაც ურჩევნიათ, რომ ვიღაც თუნდაც ბოროტმა ადამიანმა ძალიან დამახინჯებულად მიაწოდოს ეს ინფორმაცია, ვიდრე თავად პედაგოგმა, განათლებულმა ადამიანმა განათლების პროგრამით მიაწოდოს აუცილებელი, მე ვიტყოდი, მინიმალური ინფორმაცია მაინც, რაც შეესაბამება ბავშვის განვითარებას და ასაკს. შესაბამისად, არჩევანი დგას ასე: ან გავრისკავთ ბავშვების უსაფრთხოებას და ბედს მივანდობთ, რომ საიდანღაც რაღაცას გაიგებს და
ტრაგიკულ შემთხვევაში შეიძლება ამის გამო დაზიანდეს, ან ჩვენ თავად დალაგებულად გაწონასწორებულად და შესაბამისი მეცნიერული მიზნებით, სამეცნიერო მტკიცებულებებზე დააყრდნობით, მივაწვდით ისეთ ინფორმაციას, რაც არის განათლების პროგრამისთვის დამახასიათებელი. ანუ ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში შემთხვევას, სექსუალური შევიწროების შემთხვევას და სანამ კონკრეტულად კითხვაზე გადავალთ, შეგვიძლია ვნახოთ ერთ-ერთი სტუდენტის სინქრონი, რომელიც ჩვენმა საინფორმაციო ჟურნალისტმა ნათია ლომაძემ ჩაწერა და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით კითხვით. ჩვენ მოყურსალმა მომხდარის შესახებ გვითხრა მეორე დღესვე. ჩვენ მაშინ მივმართეთ დეკანს, რის შემდეგაც დეკანმა მიიღო შესაბამისი ზომები. არ შევდივართ ლექციაზე, იმიტომ რომ თანადგომას უცხადებთ ჩვენს კურსელს და სანამ გამოძიება ზუსტ პასუხს არ დაადგეს, არც ვაპირებთ შესვლას და ველოდებით გამოძიების პასუხებს. ჩემთვის ამორალური ქმედებაა და ყოველთ მიუღებელია, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს არის დაწესებულება, სადაც უნდა გვასწავლდნენ არა მარტო პროფესიულ კუთხით, არამედ უნდა იყოს აქ პიროვნული ზრდაც და ყოველთ დაუშვებელია ლექტორისგან მსგავსი ქმედება. იყო მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ინტიმური ფოტოების მოთხოვნა და ფსიქოლოგიური ზეწოლა უფრო, იმიტომ რომ რექტორის და სტუდენტის ურთიერთობა მოგეხსენებათ როგორია და სტუდენტს ფიქრობ, რომ შეეშინა, იმიტომ რომ შეიძლება და ლექტორსაგანი ჩაეტოვებინა მისთვის. მაგალ კურსელებიც გვაფრთხილებდნენ ხშირად, რომ მაგ ადამიანის ლექციებზე გოგოები უკან დასხედით და უფრთხილდით და ასე შემდეგ. ანა, როგორც ამ კომენტარისგან გავიგეთ, სტუდენტები ერთმანეთს აფრთხილებდნენ ხოლმე კონკრეტული ლექტორისგან მოსაუბრენი საფრთხეების შესახებ. თუ კი ვთქვათ ამ რეალობის წინაშე, რომ სტუდენტებმა შესაძლოა იცოდნენ რა ხდებოდა აი ამ ლექტორის მხრიდან, იყო თუ არა შესაძლებობა იმის, რომ უნივერსიტეტის ადმინისტრაციასაც ქონოდა ეს ინფორმაცია და თუ კი დაუშვებთ ასეთ შემთხვევას, რატომ არ მოხდა შესაბამისი რეაგირება, როგორ ფიქრობთ? Ну, პირველ რიგში ეს მე მაფიქრებინებს, რომ სტუდენტებს ალბათ არ აქვთ ნდობა, რომ მიმართონ დახმარებისთვის ადმინისტრაციას ან თუნდაც სხვა ლექტორებს. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ვინაიდან როდესაც ამდენი სტუდენტი საუბრობს ამაზე და ადმინისტრაცია მაინც არ რეაგირებს, აქ ძალიან სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს საქმე. Ну, мне что-то გამკვირვებია ისიც, რომ იმ სიტუაციაში, როდესაც გაჟღერდა ეს, ну, შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე არ არის, რა თქმა უნდა, დადასტურებული, მაგრამ სტუდენტები ამას საუბრობენ, ეს ლექტორი რომ კიდევ აგრძელებს ამ წუთებში ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე ლექციების ჩატარებას, ჩემთვის ცოტა გაუთას შეწყვეტილი აქვს მასას უფლებამოსილება, თუმცა ელოდებიან გამოძიების დაწყებას. Ну, შეიძლება მე ვერ გავიგე. Რა თქმა უნდა, ანუ აუცილებელია, რომ გამოძიებამ დადოს. იმასაც დავუშვებ, რომ რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობს რაღაც შესაძლებლობები, მაგრამ მე, როგორც ქალთა უფლებების ადვოკატი, ყოველთვის ქალების მხარდაჭერის და ჯერა იმის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სტუდენტები, ქალები, როდესაც არიან ჩუმად, ეს სწორედ ზეწოლის ნიშანია და ამიტომ მაქსიმალური მხარდაჭერა უნდა იყოს. აქვე მე მინდა შევნიშნო, სტუდენტები საუბრობდნენ ძალაუფლებაზე, რომლის გამოც მაინც სიჩუმის დაცვა უწევთ. ეს ძალიან ცუდია. ანუ ეს ნიშნავს, რომ სტუდენტებს აქვთ იმის განცდა, რომ თუ ხმას აიმაღლებენ და პროტესტს გამოთქვამენ, ამან შეიძლება გააუარესოს მათი მდგომარეობა. დაისაჯონ, ასე რომ ვთქვათ. ეს ზოგადად არის ძალიან ცუდი და არასწორი. ეს ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე მიუთითებს ამ დაწესებულებაში, სადაც ყველა პროტესტი არის დასჯის კუთხით განმარტებული და მე ეს მიჩენ სხვა კითხვებსაც, ალბათ სხვა დარღვევებზეც იგივე პრობლემაა და უნივერსიტეტმა ამაზე ძალიან სერიოზული განხილვა უნდა მოაწყოს, რატომ შეიძლება თან ამ პასუხებს და ბოლოს აზე, რა თქმა უნდა, ზოგადად რომ სტუდენტს ეშინია თავის უფლებების დაცვა. ანა, ბოლო საკითხითაც გვინდა მოგმართოთ, ეს არის მედია სტანდარტები და გაშუქება, რადგან მთელი დღის განმავლობაში უამრავმა მედია საშუალება საზოგადოებას მიაწოდა ეს ინფორმაცია. საინტერესოა, რითი და როგორ უნდა ვიხმცვანელოთ ამ თემებზე მუშაობის დროს? თქვენი რჩევები ჩვენ.
პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტური ეთიკის ქარტის როლი, რომელთაც შეიმუშავეს ძალიან კარგი სტანდარტები. ეს სტანდარტები ეხება არასრულწლოვანი ბრალდებულების შემთხვევაში გაშუქებას, გენდერული თანასწორობის საკითხებს და პირადი ინფორმაციის შესახებ გაშუქებას, და სამივე სტანდარტი მნიშვნელოვანია. ასევე უნდა შევნიშნო, რომ მედია გარკვეულწილად იცვლება, ანუ წინა წლებში ალბათ უფრო მძიმე გაშუქება იქნებოდა და ეს არის კიდევ და კიდევ იმის დამსახურება. ჟურნალისტები ძალიან აქტიურად ცდილობენ, მე ვიტყოდი, რომ ყველაზე აქტიურად ცდილობენ ბავშვთა უფლებების დაცვას. არაერთი სამინისტრო მაგონდება, რომელსაც შეიძლება მეათედი არ გაუკეთებია, ვიდრე ჟურნალისტებს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის მივმართავთ ჟურნალისტთა ეთიკის საბჭოს, როდესაც რამის მიღწევა გვინდა. ეს არის ყველაზე უფრო მშვიდობიანი, ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული განხილვის მექანიზმი, სადაც ჩვენ ვსწავლობთ არასამთავრობო ბავშვთა უფლებათა დამცველები და ჟურნალისტებიც სამწუხაროდ, ალბათ ამ შემთხვევაზეც მოგვიწევს მიმართვა. იყო გარკვეული შემთხვევები, როდესაც არასწორი ინფორმაცია და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა და ბავშვის ინტერესების დამრღვევი, მაგრამ მე მჯერა, რომ ესეც ძალიან მალე შეიცვლება. ანუ ჟურნალისტური ეთიკის ქარტის დიდი იმედი გვაქვს ჩვენ ამ ცვლილებების პროცესში და იმის იმედი გვაქვს, რომ ჟურნალისტები ჩვენთან ერთად იმსჯელებენ. ჩვენ არ ვიცით ბევრი რამე, ერთად ვწავლობთ. მაგალითად, ძალიან ხშირად ჟურნალისტებს უთქვათ ჩემთვის, რომ მიეჩნიათ, რომ მეტი უნდა მემუშავა. მე ამას ვიღებ, იმიტომ რომ მეც გონია, რომ მეტი უნდა მემუშავა და ჩვენც ესე გულსფავობ, ეუბნებით ხოლმე ჟურნალისტებს, იქნებ რაღაც სხვანაირად გააშუქოთ. ან ჯერა რომ ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად ესეთი აუცილებელი და საინტერესო რჩევები მოვისმინეთ დღეს თქვენგან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. ჩვენ კი, მაგდა, შეგვიძლია უკვე გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ჩვენი გადაცემის შემდეგი თემა არის პროექტი, რომელიც სახელითაა შენი იდეა ბათუმს. ბათუმის მერია გვაძლევს საშუალებას მონაწილეობა მივიღოთ ქალაქის ბიუჯეტის განკარგვის პროცესში და არ ვიყოთ ამ პროცესის მხოლოდ დამკვირვებლები. პროექტის ფარგლებში, რომელიც სახელითაა შენი იდეა ბათუმს, არის გამოყოფილი ბიუჯეტი 120,000 ლარი და მასში მონაწილეობა ინიციატივის მქონე ბათუმში რეგისტრირებულ ყველა მოქალაქეს ან მოქალაქეთა ჯგუფს შეუძლიათ. როგორ შეიძლება იდეის დარეგისტრირება და მისი განვითარება? ამის შესახებ აკაკი გვიანიძე და ნათია აფხაზავა სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი გვესაუბრება. შეგიძლიათ მოგბრძანდეთ? მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ ხშირად საუბრობთ ამ თემის შესახებ. ნათია, ჩვენი მაყურებელი უკვე იცნობს, აკაკი გვიანიძე არის ბათუმის მუნიციპალური სერვისების სააგენტოს სამსახურის უფროსი, რომელთანაც გავიდით, რა თქმა უნდა, ამ თემას. თუმცა მანამდე ნათიას უნდა ვკითხოთ ისევ და ისევ, რა კი თქვენთან ერთად ვსაუბრობთ ხოლმე იმის შესახებ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად საზოგადოების ჩართვა ქალაქის განკარგვის პროცესში, როგორია მოქალაქეების დამოკიდებულება ზოგადად და როგორ შეიძლება თქვათ ამ პროექტის საშუალებით, ესე რომ ვთქვათ, გარდამტეხი დამოკიდებულება გაუჩინოთ და დაინტერესება გაუგვიძოთ და უთხრათ მას, რომ მათ შეუძლიათ არ იყვნენ მხოლოდ ამ მხოლოდ დამკვირვებლები და უფრო მეტი გააკეთონ თავიანთი ქალაქისთვის. მადლობა, მართალი ხართ. ჰეშტეგს და ზოგადად საზოგადოებრივმა უწყებელმა არაერთი სიუჟეტი დრო დაუთმო სწორედ მონაწილეობით პრინციპების გაძლიერებას თვითმართველობაში და სწორედ ჩვენი ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ბათუმში დაახლოებით 2010 წლიდან მუშაობს სწორედ თვითმართველობაში მოქალაქეთა მონაწილეობის გაძლიერებაზე და იმაზე, რომ თვითმართველობის არსი და საწყისი ვართ ჩვენ მოქალაქეები და ჩვენი ხმა მაქსიმალურად იყოს მიტანილი, გაგონილი და მოსმენილი და გაზიარებული თვითმართველობის საქმიანობაში. სწორედ მონაწილეობით ბიუჯეტირება და სწორედ ეს პროექტი შენი იდეა ბათუმს ემსახურება ამ პრინციპის გაძლიერებას. მონაწილეობით ბიუჯეტირების, ასე რომ ვთქვათ, არსი და სტანდარტი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საფეხურად ითვლება თვითმართველობაში მოქალაქეთა მონაწილეობის განვითარებისა და სწორედ ამ კუთხით ბათუმის მერიასთან დაახლოებით ერთი წლის წინ დავიწყეთ მუშაობა. ამ პროცესში ჩართული იყო USAID, Bradford Awards, ასევე ბათუმის მერია საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული, რომ შექმნილიყო ისეთი სწორი ინსტრუმენტი და ქალაქ
ხალხზე მორგებული ინსტრუმენტი და არსებობს სხვადასხვა იგივე საერთაშორისო გამოცდილება, ასევე საქართველოსში ესე ვთქვათ არერთი გამოცდილება იმისა მონაწილეობით ბიუჯეტირების კუთხით, მაგრამ ბათუმი გამოირჩევა იმ კუთხით, რომ ბათუმის მერიმ აქტიურად იმუშავა ჩვენთან, ასევე ვთქვათ სხვადასხვა ექსპერტების მონაწილეობით შეიქმნა ბათუმისთვის მორგებული და საინტერესო და აქტუალური მექანიზმი, რასაც ქვია ელექტრონული, ანუ პლატფორმის გზით ჩვენი იდეების რეგისტრაცია, პროექტის რეგისტრაცია, უბრალოდ და პროექტის შესახებ აკაკის საუბრება. ინფორმაცია შეუძლია აკაკის რომ გაგვიზიაროს, აი ინფორმაციის გავრცელების გზების შესახებაც გვაინტერესებთ, რა ხერხებს მიმართავთ და როგორ უნდა გაიგოს, როგორ უნდა ჩაერთოს უფრო მეტი ადამიანი აი ამ პროექტში. დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან კარგი გადაცემა და მინდა კიდევ ერთხელ დაგიადასტუროთ პატივისცემა და ხაზი გაუსვა საზოგადოებრივი მაუწყებლის როლს და მნიშვნელობას მსგავს პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებმა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მიიღონ მიმდინარე პროექტების შესახებ და ზოგადად მუნიციპალიტეტის და სახელმწიფო ორგანოების მუშაობის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის გადამწყვეტი და უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ მოქალაქე, ინფორმირებული მოქალაქე ნიშნავს აქტიურ მოქალაქეს, შესაბამისად ის თანხა, რომელიც ჩვენი ჯიბიდან, თითოეული მოქალაქის ჯიბიდან არის ამოღებული და ამით იქნება ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, როგორ დაიხარჯა, როგორ განიკარგება ამ შესახებ ინფორმაციას და მონაწილეობაც მოქალაქეს აუცილებლად უნდა შეეძლოს. თქვენს ნებართვით ერთ წუთს წაგართმევ და ვიტყვით, რომ ბათუმის მერია მუშაობს ელექტრონული მმართველობის მიმართულებით, ამის დადასტურება არის ისიც, რომ ზუსტად ერთი წლის წინ შეიქმნა მუნიციპალური სერვისების სააგენტო, მე ერთი წლის ანგარიშიც და ამ პროექტის შესახებ ინფორმაციაც წამოვიღე, იმისთვის რომ თქვენს გაეცნოთ და უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ ქალაქში ელექტრონული მმართველობის შესახებ, თუ ზოგადად მინდა აღნიშნო, რომ ბათუმის მერია აქტიურად მუშაობს ელექტრონული მმართველობის მიმართულებით, რომ მოქალაქეს კომფორტულად მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მიდიოდეს და მაქსიმალურად მეტი გადაწყვეტილების პროცესში იყოს ჩართული, ისო ამისთვის თუნდაც სახლიდან გასვლას არ ჭირდებოდეს. მით უმეტეს ინტერნეტის და სმარტფონების და კომპიუტერების ერაში, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ადამიანი ერთვება მსგავს თემებში. ახლა რაც შეეხება კონკრეტულად აიდეა ბათუმიჯის, ანუ მონაწილეობით ბიუჯეტის ვებგვერდს და მონაწილეობით ბიუჯეტს, შენი იდეა ბათუმს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროექტში მოქალაქეების ჩართულობა. ჩვენ მათ მივეცით შანსი, რომ ელექტრონულად სახლიდან გაუსვლათ მონაწილეობა მიიღონ ბიუჯეტის დაგეგმვაში, გადაწყვიტონ თუ რა პროექტები უნდა დაფინანსდეს ქალაქის ბიუჯეტიდან და რა უნდა იყოს, როგორი უნდა იყოს მათი მომავალი, მათი ქალაქის მომავალი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ადამიანი იყოს ჩართული და აქტიურობაც ძალიან დიდი არის, ძალიან ბევრი ადამიანი გვეხმიანება. ჩვენს მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მოქალაქეებს ყველა შესაძლებელი ხერხით, მათ შორის ნათიას ორგანიზაცია და USAID აქტიურად გვეხმარება საინფორმაციო კამპანიის წარმოებაში, პლუს ამას თქვათ ინტერნეტი, ტელევიზიის მეშვეობით მოუწოდეთ მოქალაქეებს, SMS-ებს უგზავნით და ბევრ მათგანმა უკვე მიიღოს SMS-ი და ესეც რა თქმა უნდა დამატებით უფრო მეტი ადამიანის დაინტერესებას იწვევს და ძალიან მინდა, რომ მოკლედ მოქალაქეებმა შეძლონ ის რისი განხორციელებაც მათ უნდა წლების განმავლობაში, თუმცა ამის საშუალება შეიძლება მაშინ მათ ასე აქტიურად არ ჰქონდათ. თუნდაც თითოეულ თქვენთაგანი, როდესაც ქუჩაში გადაადგილდება, ძალიან ხშირად გაგიფიქრა და ჩემ მეგობრებს ხშირად მეუბნება, რომ ეს რომ აქ იყოს ძალიან კარგი იქნება, ეს რომ ჩვენ ქალაქში იყოს უფრო აქტიური იქნება, უფრო მეტი ტურიზმი მოიზიდოს და ასე შემდეგ. დღეს მინდა მეგობრებო ყველას გითხრათ, რომ დღეს გაქვთ ნამდვილად ამისი შანსი და თითოეულ თქვენგანს შეუძლია ყველა ეს პროექტი განახორციელოს ქალაქში ამ წელს და მომავალ წლების განმავლობაში, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ თავებში იხარშებოდა და საზოგადოებისთვის არ იყო ცნობილი. ეს კი დაინტერესებული მაყურებელი თუ კი გახსნის ამ პლატფორმას, ნახავს, რომ არის განყოფილებები, თქვა ეს არის კეთილმოწყობა, გამწვანება, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. საინტერესო ნაციია, რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომელი მიმართულებით შეიძლება თქვა იდეა მივაწოდოთ, ყველა მიმართულებას მოიცავს თქვა ეს პროექტი, თუ არის თქვა რომელიმე პრიორიტეტი? მადლობა. რომელიც აი იქნებ რჩევის სახით გავაშალოთ, რომ აი ამ მიმართულებით თქვა გაძლიერება უფრო შეირდება ხოლმე. მადლობა, მართლაც აქტუალური კითხვარი და იგივე ვაკეთე, როგორც აღნიშნე იმ საინფორმაციო შეხოთებს, რომელსაც ახლა ვაკეთებთ, ეს კითხვებიც ისმის, რა არის მიმართულება, რომელი ჯობია, როგორ გუიშჩევთ. ამ ეტაპისთვის ბათუმის მერიასთან ეს უკვე შეთანხმებით გადავწყვეტეთ, რომ ყოფილიყო ღია სიურცი, არ ყოფილიყო შეზღუდვები გარკვეულ მიმართულებებზე, რადგან პირველი არის და საპილოტო პროექტი არის, ყველა იმ უფლებამოსილებას, რომელსაც ახორციელებს თვითმმართველობა, ამ მიმართულებაზე ყველაზე შეეცვლოს ახალგაზრდას თუ ადგილობრივ მაცხოვრებელს, შეიტანოს თავისი იდეა, განახორციელოს, წარმოადგინოს პროექტი და შემდგომ უკვე
როცა მოხდება ამ პროექტების შეჯერება, შემუშავებული კრიტერიუმების მიხედვით, ესე რა თქვა, გაცხრილვა, შემდეგ უკვე გამოჩნდება რეალურად ჩვენ დავინახავთ რა არის ქალაქისთვის პრიორიტეტი, ანუ მოქალაქეები რას თვლიან, რომ რა არის პრიორიტეტი. ეს მექანიზმი ერთის ხრივ ჩვენ შეიძლება შევარჩიოთ მიმდინარე წელს სამი პროექტი, რომელიც დაფინანსდება თქვა 120,000 ლარი, თუმცა ის სხვა პროექტებიც მე ვფიქრობ, რომ ყურადღების ქვეშ იქნება მერიის მხრიდან და იქნება ერთგვარი პრიორიტეტების დოკუმენტისთვის გასათვალისწინებელი. მათ შეუძლია ბიუჯეტი განსაზღვრული კონკრეტულად რამდენიმე პროექტისთვის, რომ თუ შეიძლება იდეას მოერგოს მაგათად ბიუჯეტი. ამ შემთხვევაში არის ბიუჯეტი არის განსაზღვრული, რომ ანუ საერთო ბიუჯეტი როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე დასაწყისში არის 120,000 ლარი და მაქსიმუმ ერთი პროექტის ღირებულება შეიძლება იყოს 40,000 ლარი. ანუ მიმდინარე წელს იგეგმება ესეთი 4 პროექტის სამი პროექტის დაფინანსება, თუმცა არის ესეთი ესე ვთქვათ პროექტებიც, რომ არ მოიცავს ვთქვათ 40,000 ლარს და დავინახავთ, რომ არჩენილი არის რაღაც თანხა ყულობაში და თავისთავად შემდგომ პროექტს მიეცემა საშუალება, რომ ისიც დაფინანსდეს. თუმცა ეს 120,000 ლარი არის საწყისი თანხა და ჩვენ თუ დავინახავთ, რომ ეს პროექტი წარმატებული არის, საინტერესოა, აქტიურობა არის მოქალაქეებისთვის, ჩვენ ფიქრობთ, რომ 20-20 წლისთვის უფრო მეტი ბიუჯეტი იქნება გამოყოფილი და შემდგომში იგივე ვთქვათ მაგათ საერთაშორისო სტანდარტ ტი არის, რომ ქალაქის ბიუჯეტის 1% უნდა მიდიოდეს მონაწილეობით ბიუჯეტრებასთან მიმართებაში. აი ხო წარმოვიდგინოთ, ახლობით სადღაც 150 მილიონი არის მაგალითისთვის ქალაქის ბიუჯეტი, ამის 1% საკმაოდ მაღალი გამოვა. და პროექტის ტექნიკური დეტალებიც რო გავიარეთ, ის შეუძლია დაგაკეთოს თავისი იდეა და ფიქსიროს ასე. კი ბატონო, რაც შეეხება რეგისტრაციას, რომელზეც ძალიან ბევრი კითხვა მოდის და კიდე ერთხელ მინდა თქვენს ტელემაყურებელს, ჩვენს მოქალაქეებს მივაწოდო ამის შესახებ ინფორმაცია. რეგისტრაციის ორი საშუალება არსებობს. პირველი ეს არის სახლთან გაუსვლელად ელექტრონულად დარეგისტრირება. ამ შემთხვევაში ამისთვის საჭირო არის ეგრეთ წოდებული ID ბარათები, ანუ ელექტრონული პირადობის მოწმობა და ბარათის წამკითხვა, რომელიც შეუძლიათ იუსტიციის სახლებში მიიღონ. ან მეორე ვარიანტი, ეს არის ლოკალურად ადგილზე დარეგისტრირება და ამისთვის ჩვენ გვაქვს მერიის შენობა ლუკასათიანის 25 ან 14 სერვის ცენტრი, რომელიც ქალაქის მასშტაბით არის განაწილებული. აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დავიწყეთ ახალი სერვის ცენტრების მშენებლობა, რომელიც მაქსიმალურად მორგებული არის საზოგადოების ყველა წევრის საჭიროებებზე, მათ შორის ადაპტირებულიც არის და სასიამო გარემოში ჩვენი ოპერატორები მოემსახურებიან მოქალაქეებს და არეგისტრირებენ, თუ რაიმე სხვა კითხვებიც ექნებათ პროექტის წარდგენასთან და მის სხვა ეტაპთან დაკავშირებით, ამ ინფორმაციასაც მიაწოდებენ. ლოკალური რეგისტრაცია არის ერთჯერადი, მას სულ რაღაც 2 წუთის დაკარგვა უწევს იმისთვის, რომ ამ პლატფორმას დარეგისტრირდეს და შემდგომში ყველა მოქმედება ასევე სახლთან გაუსვლელად ელექტრონულად smartphone-ების ან კომპიუტერების მეშვეობით არის შესაძლებელი. მაგრამ აქვე დავაზუსტებ, თუ შეიძლება მოქალაქე, რომელიც შემოიტანს იდეას, მას ექნება თუ არა ავტომატურად საშუალება, რომ თვითონ განახორციელოს ეს იდეა, თუ თქვათ მერია აიღებს ამ იდეას, გაიტანს ტენდერზე, როგორც ხდება და უკვე შესაბამისი კომპანია, შესაბამისი ორგანიზაცია ისუნებს ამ იდეის განხორციელებაზე. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის. ამ თემას დაკავშირებით მინდა ვუთხრა, პირველ რიგში ეს პროექტი არის საზოგადოების სიკეთის შექმნაზე ორიენტირებული, ანუ ეს არ არის საგრანტო კონკურსი, როგორცაც თქვა, აქამდე აცხადებდა გინდ მერი ან გინდ სხვა ორგანიზაციები. პირველ რიგში ეს უნდა ისახავდეს მიზნად ქალაქში საზოგადოების სიკეთის შექმნას, ანუ მაგალითად სკვერის, გამწვანების, შუმპირებისთვის, გარემოს ადაპტაციის, ინფრასტრუქტურის და ნებისმიერ სხვა მიმართულებით, თუნდაც არაფორმალურ განათლებას და თქვენ წეხან საუბრობდით კატეგორიებზე და მრავალფეროვანი კატეგორიები არის და ამავდროულად აქვე არის კატეგორია მუნიციპალიტეტის კომპეტენციას მიკუთვნებული სხვა საკითხები, რასაც კანონი გარმარტავს ასე, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც არ არის სხვა ხელისუფლების ორგანოს ექსკლუზიური უფლებამოსილება, შეიძლება ასევე მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებად ჩაითვალოს. ან ძალიან ფართო სპექტრი არის მოქალაქეებს შეუძლიათ ნებისმიერი ტიპის განაცხადის გაკეთება, თუ რა თქმა უნდა დაასაბუთებენ, რომ ეს არის ქალაქის საჭიროებებზე ორიენტირებული. რაც შეეხება უფლებებს, ანუ თქვით, რომ აქ საავტორო უფლებები ამ შემთხვევაში არ ცელდება, იმიტომ რომ საუბარი არის საზოგადოების სიკეთის შექმნაზე, ან მე მინდა რაღაც განხორციელდეს ქალაქში, მაგალითად ახალი სკვერი იყოს პირობითად ვამბობ, ან ეს სკვერი რაღაცნაირად ვთქვათ ჩემთვის უფრო მისაღები გახდეს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს იდეა თუ განხორციელდება, პირობითში ეს არის ჩემი ინტერესი, მაგრამ აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ოდესაც პროექტი გაიმარჯვებს, ის ტენდერზე გადის. ამიტომ ეს ინტერესით შეიძლება არსებობდეს, რაც სავსებით ნორმალური არის, რომ მოქალაქემ, რომელმაც იდეა წარადგინა, თავადვე გაიმარჯვოს
ამ ტენდერში და თვითონ განახორციელდა ეს პროექტი. ამიტომ ეს ორივე შესაძლებლობა დატოვებული არის, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოქალაქე, როდესაც აქ იდეას ტვირთავს, ის პირველ რიგში ისახავს მიზნას საზოგადოების სიკეთის შექმნას და თავისი ქალაქის გაუმჯობესებას, თავისი მშობლებისთვის, ძმებისთვის, დედებისთვის, შვილებისთვის უკეთესი გარემოს შექმნას, რა თქმა უნდა, თავისთვის უკეთესი გარემოს შექმნას ქალაქში. და რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე ნებისმიერ სხვა დაინტერესებას შეიძლება მოერგოს. ჩვენ ვიფიქრეთ ამ თემაზე და რა თქმა უნდა, პროექტში მსგავსი ტიპის შეზღუდვები არ არის. შეიძლება დავამატებ აღნიშნულ კუთხით, იმიტომ რომ იგივე დღესაც ძალიან ბევრი კითხვები მოდის აღნიშნული კუთხით Facebook-ზე, რომ ჩვენ რამდენად მოგვეცემა, ანუ ეს ჩემი პროექტია და მინდა რომ აი ჩემზე უკეთესად ვინ განახორციელებს. ამ შემთხვევაში მონაწილეობით ბიუჯეტირების იდეას იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენი მონაწილეობა არ შემოიფარგლებლო მარტო პროექტის წარდგენით, იდეის წარდგენით. შემდგომ პროცესშიც ავტორს, რომელიც გამოიმარჯვებს, სრულუფლებიანი უფლება აქვს მიიღოს მონაწილეობა მაგათაც სატენდერო წინადადების შემუშავებაში. ასევე არის შემთხვევები, რომ კონტრაქტს, რომელიც მაგათაც გამოიმარჯვა, შეპესე ნათია ამ პროექტის განხორციელებისთვის, იქ ჩადებული იქნება მუხლი, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელებაში ითანამშრომლოს პროექტის ავტორთან. და უფრო მეტიც, არის ესეთი გამოცდილება სხვადასხვა ქვეყნებში, რომ მიღება ჩაბარების დროს არა მარტო მერია აწერ თქვათ ხელს, რომ ეს პროდუქტი შემუშ ეს პროექტი განხორციელდა და ვთქვათ შესრულდა. ამ შემთხვევაში პროექტის ავტორის არის ხელმომწერი და ანუ ეს განადანაწილებული არის ეს პროცესი სრულად პროექტის ავტორთან და გამარჯვებულთან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სტანდარტი დავნერგოთ ასევე ბათუმში, რომ მარტო იდეის წარდგენა და გამარჯვებით არ შემოიფარგლება ჩვენი მონაწილეობა, შემდგომ უკვე სატენდერო წინადადებაში ხშირ შემთხვევაში არის, რომ ისე არ გამოცხადდება ტენდერი ხოლმე, რომ აი რაღაცა გამოაკლდება და ვთქვათ იდეის ავტორმა უფრო უკეთიცის რა არის, როგორი საღებავი შეიძლება უკეთესი იყოს ამ შენობის შეღებვისთვის. ამიტომ ტენდერის გამოცხადების დროსაც, შემდგომ სამუშაო პროცესის შესრულების დროსაც იდეის ავტორი მაქსიმალურად იქნება ჩართული და ამის ეს რო ვთქვათ, ეს პროცესი მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ციკლი მონაწილეობითი ბიუჯეტირების მარტო არ მოიცავს იდეებში იდეების წარდგენას თვითმართველობისთვის. ნათია, პირველი კითხვის დროს ნაწილობრივ გავეცით ამას პასუხი, მაგრამ აი უფრო ცალად რო ვისაუბროთ, აი მსგავსი პროექტები რამდენად შეუწყობს მოქალაქეს პასუხისმგებლობის გააზრებას, როგორ შეუწყობს ხელს და რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ჩართოს ასეთ პროექტებში. საშუალებით. დიახ, მონაწილეობით ბიუჯეტირების ერთ-ერთი ეს რო ვთქვათ გამოწვევა სწორედ ეს არის, რომ მოქალაქეებს უჩდება თავიანთ პროექტებზე, ან თქვათ მისი მეგობრის მიერ წარდგენილ პროექტებზე რაღაც საკუთრების შეგრძნების უფლება, საკუთრების შეგრძნების განცდა, უფრო სწორად, რომ აი ეს ჩემი პროექტია და თქვა ძალიან სამაყვალბად, რომ ქუჩაში მიდიხარ და რაღაც ნახავ, რომ ეს პროექტი, რომელიც თქვა შენმა მეგობარმა თუ ვით შენ წარადგინე, ის განხორციელებულია და საკუთრების შეგრძნება გიჩდება ამ ქალაქისადმი და თანა ეს რა ვთქვათ, ეს პასუხისგებლობა, რომ ეს ქალაქი შენია და უნდა იზრუნო. თავისთავად ერთ-ერთი ესე რა ვთქვათ, იდეა და მიზანი მონაწილეობითი ბიუჯეტირების ეს არის, რომ გაიზარდოს მოქალაქეების მონაწილეობაც და ამავე დროს პასუხისგებლობას და ზრუნვა ქალაქისადმი თუ სოფლებისადმი. ხა უბრალოდ ამ შემთხვევაში ქალაქზე ვსაუბრობ, თუმცა ესეთი პროექტები სოფლის ტიპის მუნიციპალიტეტებისთვისაც აქტუალური არის. აგი მოკეთ რომ ვთქვათ ჩვენს მოყოლებს, რომდენი აქვთ მათ დრო, რომ თავენთი იდეა შემოგთავაზონ და რას ელოდებით თქვენი პირადად აი პროექტისგან. მოკლედ ერთ მნიშვნელოვან დეტალს უნდა გაესვას ხაზი, კიდევ რომ არ დაგვაუწყდეს აუცილებლად უნდა ვთქვათ, უნდა მოქალაქეებს უნდა შევატყობინოთ, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი ხიბლი ის არის და ამას ვამ ყველგან არ დავეღლებ ამის გამოვლენებით, რომ საჯარო მოხელეები და ორგანო თვითონ მუნიციპალიტეტის მერია საერთოდ იღებს მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ანუ თუ გაქვს კარგი იდეა და თუ ფიქრობ, რომ ეს იდეა უნდა განხორციელდეს ქალაქში, მოიპოვეს სხვა შენი თანამოქალაქეების მხარდაჭერა და შენი პროექტი აუცილებლად განხორციელდება. ეს არის კანონის მიერ ვალდებულება. ჩვენ თავად დავიღეთ ეს ვალდებულება და ვთქვით, რომ ის პროექტები, რომელსაც მოქალაქეები წარადგენენ და სხვა მოქალაქეები გადაწყვეტენ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს, ის სავალდებულოა შესასრულებლად და შემდგომ რომელიმე თანამდებობის პირის კიდევ დამატებით რეზოლუცია ან ნებართვა აღარ არის საჭირო იმისთვის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ამიტომ ეს კარგად უნდა გავიაზროთ კიდევ ერთხელ, რომ არავისთან სადმე ოთახში რაღაც ჩაკეტილი საუბრები და რაღაც
დამატებით გავლენის მოხდენა არის საჭირო იმისთვის, რომ შენი პროექტი, შენი იდეა განხორციელდეს, რაც არ უნდა ვთქვათ, ჩვენ თვლიდეთ ეს მისაღებია თუ არა ქალაქისთვის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი, რომ ჩვენ აბსოლუტურ ნდობას უცხადებთ მოქალაქეებს და ვიცით, რომ მოქალაქემ პირველში ყველაზე კარგად იცის, თუ რა არის მისი ქალაქისთვის უკეთესი. რაც შეეხება ვადებს, ჩვენ 15 მაისიდან დავიწყეთ პროექტების მიღება, რომელიც 10 ივნისამდე გაგრძელდება. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, რეგისტრაციაც არის შესაძლებელი და ამის შემდგომაც იქნება რეგისტრაცია შესაძლებელი. 10 ივნისიდან 15 ივნისამდე პროექტები საბოლოო ჯამს შეჯერდება მრჩეველთა საბჭოსთან, რადგან ალბათ ნათია იყოს ერთოს წელს, და ამის შემდგომ 15 ივნისიდან 30 ივნისამდე იქნება ხმის მიცემის პერიოდი, როდესაც მოქალაქეები მათთვის სასურველ 3 ან თუნდაც მეტ პროექტს შეარჩევენ. რაც შეეხება ხმის მიცემის ნაწილს, ერთ მოქალაქეს საშუალება აქვს სამ პროექტს მისცეს ხმა, ან თუნდაც ერთს, ორს ან სამ პროექტს მაქსიმუმ, და ასევე მოქალაქეს აქვს საშუალება მხოლოდ ერთი ინიციატივის წარდგენის თითო ციკლში. ეს არის საპილოტო პროექტი, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, 100,000 ლარი. ეს არ არის ის თანხა, რომელსაც ჩვენიაც მოქალაქე უნდა გეგმავს, გაცილებით მეტი წილი უნდა იყოს მოქალაქეებისთვის, თუმცა საპილოტო პროექტი, რა თქმა უნდა, ბევრ რამეს აჩვენებს, ამიტომ ჩვენ თანამოქალაქეებს კიდევ ერთხელ მინდა მიმართ, რომ იაქტიურონ ამ პროექტის ფარგლებში და რაც შეიძლება მეტი ინიციატივა წარადგინონ და რაც შეიძლება მეტი აქტიურობა გამოიჩინონ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს მოქალაქის მიერ დასაგეგმი ბიუჯეტის წილი მუნიციპალიტეტში. ეს არის ისტორიული შანსი, ისტორიული პროექტი ბათუმის სინამდვილეში, ამიტომ დარწმუნებული ვარ და მოლოდინი მაქვს იმის, რომ ბევრი მოქალაქე შემოიტანს პროექტს და ძალიან ბევრი მოქალაქე იაქტიურებს და მიიღებს გადაწყვეტას, თუ რომელი პროექტები არის ღირსი მისი ჯიბიდან შეკრებილი თანხით რომ დაფინანსდეს. ველოდებით, რა თქმა უნდა, საინტერესო იდეებს. მადლობა თქვენ. ერთი დეტალი მინდა რომ აღვნიშნო, რადგან ახლა ძალიან აქტიურად მიმდინარეობს საინფორმაციო კამპანია, ხვალ გვაქვს თავისუფალ სივრცეში 5 საათზე საინფორმაციო შეხვედრა და ჩვენ მაყურებელს თუ სურვილი აქვს რომ გაიაროს რეგისტრაცია და მიიღოს ამ პროცესში მონაწილეობას, ეს შეხვედრა საჯაროა და შეუძლიათ რომ შემოგვიერთდნენ ხვალ 5 საათზე თავისუფალ სივრცეში. ძალიან კარგი, მაყურებელი უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებს ხვალ შეხვედრაზე თუ კიდე ესწრებიან. მადლობა თქვენ საუბრისთვის, ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის. ნათია ფაზავა, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი და აკაკი გვიანიძე, ბათუმის მუნიციპალური სერვისების აგენტოს სამსახურის სუფოსი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, თქვენ გემშვიდობებით. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა და შემოგვერთეს პროექტის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე ლიზა ანთაძე, რომელიც ისაუბრებს შუახევის საჯარო სკოლის ეკოკლუბის შესახებ. ლიზა ამ თემების გაშუქებით აქტიურად არის დაკავებული და აქვე შევახსენებ მაყურებელს, რომ პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერას აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად. ლიზა რამდენიმე წუთში შემოგვერთდება და მაგდა აქვე გავახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ლიზამ უკვე მოგვიმზადა ეკოკლუბის შესახებ სიუჟეტი, ოღონდ ეს იყო სხვა მუნიციპალიტეტში და ჩაქვის საჯარო სკოლის ეკოკლუბის შესახებ მოგვეწოდა ინფორმაცია. ისაუბრა იმის შესახებ, თუ რატომ გადაწყვიტეს ბავშვებმა ეკოკლუბის შექმნა, ჩამოყალიბება, რა მიმართულებებით მუშაობენ ისინი, რა გეგმები აქვთ სამომავლოდ და რატომ მოუწოდებენ თქვა სხვა სკოლებს, რომ მიმართონ ამ ხერხს და იყვნენ, ასე რომ ვთქვა, თავიანთი გარემოს მოვლით და გამწვანებით დაკავებულები. მწვანე გუშაგები ერქვა ამ ეკოკლუბს, ასე რომ ვთქვა. ლიზა გვესაუბრება უკვე შუახევის საჯარო სკოლის, რომელსაც ასევე აქვს ძალიან საინტერესო სახელი, წინ სწრაფვენი, ასე ქვია ამ ეკოკლუბს. ლიზა, შეგიძლია შემოგვიერთდე და უკვე ეკოკლუბის შესახებ დეტალურ ინფორმაციას, თუ ვინ არიან წევრები, ლიზა თავად მოგვეყვება. მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი არჩევანი შეჯერდა შუახევის მუნიციპალიტეტში არსებულ, ანუ შუახევის მუნიციპალიტეტში არსებულ ერთ-ერთ საჯარო სკოლაში, ეკოკლუბზე, რომლის სახელია წიმსწრაფველები. ძალიან კარგი და რაღაც უცხო სახელია ენის გასატეხიც. და მინდა აღნიშნო, რომ ეს არსებული კლუბი შეიქმნა ნიკო კეცხოველის პრემია 2018-ის ფარგლებშიც. 10 მოსწავლეა მასში გაერთიანებული და ესე ვთქვათ, ჩვენ გავხდით ამ ბავშვების ერთგვარი მოტივატორი, იმიტომ რომ მათი საქმიანობა გამოვიტანეთ ასე საჯაროდ და აი კარგ საქმეს რომ აკეთებენ და მნიშვნელოვანია ეს საქმიანობა, უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. ლიზა, ერთგვარი შედარება რომ გაგვიკეთო, აი ჩაქვის ეკოკლუბის შესახებ და აი შუახევის ეკოკლუბის შესახებ, მსგავს პროგრამებში არიან თუ არა ჩართულნი და ძირითადად რა არის ამ ეკოკლუბების მთავარი მიზანი?
მინდა აღვნიშნო, რომ ორივე ეკოკლუბის მთავარი მიზანია გარემოსდაცვითი აქტივობების განხორციელება და ერთგვარი განსხვავება, რომელიც მე დავინახე, იყო ის, რომ შუახევის საჯარო სკოლაში არ არის რაღაცნაირი გარემო. აი მოსწავლეებს არ გააჩნიათ კაბინეტი, სადაც შეძლებენ თავშეყრას, აქტივობების დაგეგმას. აღნიშნეს სიუჟეტში ჩანს, რომ რაღაც გარკვეული აქტივობები იმის გამო ვერ განახორციელეს, რომ საკმარისი რესურსი არ ქონდათ და არ ქონდათ საკმარისი დაფინანსება. ეს განსხვავება დავინახე და მინდა აღვნიშნო, რომ ორივე ეკოკლუბი ძალიან დიდი შემართებით არიან, ერთგვარი მოტივაციით არიან, რომ გარემოსდაცვითი აქტივობებით, აი თავიანთი წვლილი შეიტანონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ალიზა, ხომ არ ფიქრობ, რომ თქვათ იმის მიზეზი, რომ მათ ჯერ კიდევ არ აქვს შესაბამისი დაფინანსება, არ აქვს სიურცე, სადაც შეძლებენ თავშეყრას და დაგეგმა სხვადასხვა აქტივობის, არის ის, რომ მოხალისეობა ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ არ აღიქმება, ასე რომ თქვა, სერიოზულ საქმიანობად. და ეს არის ერთგვარი ენთუზიაზმი, რომელიც უნდა ქონდეთ ბავშვებს, ისედაც უნდა ქონდეთ ბავშვებს, ხშირ შემთხვევაში ასე აღიქმება ხოლმე. შენ როგორ ფიქრობ, რამდენად შეიძლება ეს ფაქტორი იყოს ამ ყველაფრის მიზეზი? მინდა აღვნიშნო, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც დავდივარ კლუბებში, მიუხედავად იმისა, რომ 10 ბავშვია კლუბი გათვლილი, მოხალისეობრივად ძალიან ბევრი ბავშვია მასში ჩართული. პრობლემას მე აქ ვერ ხედავ. პრობლემა არის განათლების სისტემაში და ესე ვთქვათ, არ არის ყოლა ინდონეზე რეაბილიტირებული, რომ იყოს კაბინეტი, იყოს ბიოლოგიის კაბინეტი, მოსწავლეებს უხდებოდეთ სწავლება და რაღაც არაფორმალური განათლების მიღება სპეციალურ შექმნილ კაბინეტებში. ეს უბრალოდ ვერ ხერხდება სამწუხაროდ, მაგრამ მოხალისეობრივი საქმიანობა რაღაცნაირად უკვე დანერგილია ამ ბავშვებში მაინც. ალიზა, უკვე გააკეთე გარკვეული ჩამონათვალი, თუ რა აკლიათ, აი დეტალურად რო გითხრა, უფრო მეტი პროექტი რო განახორციელონ, როგორი სივრცე სჭირდებათ და რისი ნაკლებობა აქვთ დამატებით, რო გითხრა. სიუჟეტშიც ნახავთ, რომ სადაც ჩვენ ვიყავით, კაბინეტი საკმაოდ არაკომფორტულია, უბრალოდ არ აქვთ ამ ბავშვებს სივრცე. იყო ბიოლოგიის კაბინეტი და ისიც არ იყო მწყობში, საერთოდ სკოლაც არ იყო მწყობში და სჭირდებათ მათ ეს კაბინეტიც, ის რესურსიც, დაფინანსებაც, რომ ესე ვთქვათ, ადამიანური რესურსით, ესე ვთქვათ, საზრდოობენ ეს ბავშვები და მათ სჭირდებათ ყველანაირი რესურსი, კაბინეტიც და დაფინანსებაც. ალიზა, შენი სურვილები გავაშხარო, ჩაგვიწია, რას ისურვებდი ამ კლუბებისთვის და როგორ ფიქრობ, რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად იმ მსგავსი ტიპის არაფორმალური, თქვათ, მოხალისეობრივი კლუბების არსებობა სკოლაში, რას უწყობს ხელს, რას მატებს ამ სკოლო სივრცეს და რაც თავია გარემოს, რომელსაც ეს ეკოკლუბები ზრუნავენ? მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ერთ-ერთი სურვილის ასრულება რატომღაც უკვე დავიწყე ამ სკოლების კლუბების ჰეშტეგში გაშუქებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიქნებით ამ ბავშვების ერთგვარი მოტივატორები, რომლებიც წინ უბიძგებენ ამ საქმიანობის განხორციელებისათვის. და ჩემი სურვილია, რომ ამ ბავშვებს ქონდეთ საშუალება, მიეცეთ საშუალება, რომ თავიანთი საქმიანობა აკეთონ უკეთ და ეს არის არამარტო ჩვენთვის კარგი, არამედ მათთვისაც და საზოგადოების დიდი ნაწილისათვისაც. იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ აღვნიშნე უკვე მე წინა სიუჟეტებშიც, რომ ახალი თაობა არის ყველაფრის დასაყრდენი და მათ უნდა მიეცეთ საშუალება, რომ ესე ვთქვათ, გაიტანონ ფესვები. ძალიან დიდი მადლობა, ლიზა, შენ ამ ბავშვების ახალითაც პრინციპში ლიზა ანთაძე პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი, საუბრობთ შუახევის ეკოკლუბის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო საქმეს აკეთებენ ეს ბავშვები და ჩვენ, რა თქმა უნდა, ვუერთდები შენ სურვილს, რომ მათ ქონდეთ შესაძლებლობა უფრო მეტად ისუნონ გარემოზე. ჩვენ ამ სიუჟეტს გიტოვებთ და ხოლმე დაუბრუნდებით უკვე ახალი თემები და ახალი ჰეშტეგები დროებით. მე ორლანა დავითაძე, შუახევის საჯარო სკოლის მე-9 კლასის მოსწავლე. მე ორიამზე დავითაძე, 15 წლის მე-9 კლასელი. მე ორლიკა გუნდაძე, 16 წლის მე-10 კლასის მოსწავლე. მე ვარ რუსუდანაბაშიძე, 16 წლის მე-11 კლასის მოსწავლე. ეს ახალგაზრდები შუახევის საჯარო სკოლის ეკოკლუბის წევრები არიან. ისინი უკვე მეორე წელია, რაც აქტიურად არიან ჩართულნი ბუნებისდაცვით აქტივობებში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, როდესაც არსებობენ ასეთი ადამიანები, ასეთი მოსწავლეები, რომლებიც იზრდებიან იმ ღირებულებებზე, რომ აცნობიერებენ, რას ნიშნავს სხვა ადამიანებისთვის თანადგომა, არა მარტო ვთქვათ რაღაცა, რომ მასთან ერთად იტირო, ანიცინო, არამედ ის, რომ დაეხმარო, გაიღო შენიც.
წიმ სტრაფველნი სწორედ ამ სახელით ცდილობენ საკუთარი თუ სხვების საცხოვრებელი გარემოს შეცვლას კლუბის წევრები. სახელსაც ბუნებრივია თავისი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. მე და ჩემმა მეგობარმა ერთად შევთანხმდით, რომ ამ გუნდისთვის უნდა დაგვერქვა წინ სტრაფველნი. იმიტომ რომ ფიქრობთ, ეს ნიკო კეცხოველის სასკოლო პრემია გვაძლევს საშუალებას, რომ უფრო და უფრო ბევრი რამ გავაკეთოთ ჩვენი თემის სასიკეთოთ და ჩვენი რაიონის სასიკეთოთ. კლუბის წევრების რაოდენობა პერიოდულად იზრდება. საინტერესოა რა მიზეზებით და მოტივაციით უერთდებიან მათ ბუნების დამცველები. პროექტში დიდი ხანი არ ვარ ჩართული, მაგრამ ანუ ეს ყველაფერი მან გამოიწვია ჩემი ჩართულობა, რომ როდესაც ვხედავდი ბავშვების ამდენად აქტიურობას, როდესაც სხვადასხვა აქტივობებს აკეთებდნენ და რაღაც მეც მომეწონა და გამიჩნდა სურვილი იმისა, რომ მიმეღო ამ პროექტში მონაწილეობა. მიუხედავად იმისა, რომ კლუბის ისტორია ჯერჯერობით მხოლოდ ორ წელს იწვის, გასახსენებელ აქტივობათა რაოდენობა წირი ნამდვილად არაა. ბავშვთა უმრავლესობა მთელი ზაფხულის განმავლობაში აკეთებდა ხეების გაღებას თუ სხვადასხვა აქტივობებს, რომელსაც გვეგმავდით არა მარტო ჩვენ, არამედ მერია გამწვანებას, გაღებას და ასე შემდეგ, და ჩვენი ბავშვებიც იყვნენ აქ აქტიურად ჩართული. შევაგროვეთ მაკულატურა, რაიონის სხვა სასოფლოების სკოლებიდან იყვნენ ჩართული ამაში, ტონანახევარი, ანუ დაახლოებით ტონანახევარი მაკულატურა შეგროვდა. ერთი მხრივ არის ის, რომ აღარ მოიჭრება ამდენი ხე წიგნებისა და ფურსების გამოსაშვებად, მეორე მხრივ კი აღარ დაგვიანდება კარგი. ჩემთვის ყველაზე კარგად დასამახსოვრებელი არის ერთ-ერთი აქტივობა. ეს აქტივობა იყო, როდესაც ჩვენი სკოლის გარემო დავასუფთავეთ. ისევე როგორც ყველა სხვა საქმიანობას, ეკოკლუბელობასაც ახლავს სირთულეები, რაც მწირ რესურსებსა და სხვა ხელშემშლელ ფაქტორებში გამოიხატება. პროექტის გარკვეული აქტივობების განსახორციელებად არის შესაბამისი, ანუ საჭირო დაფინანსება. არ არის შესაბამისი გარემო იმისათვის, რომ ანუ აქვე ჩავატაროთ რაღაც აქტივობები და განვახორციელოთ. ну შესაძლებელია ეს ყველაფერი მოხდეს ბუნებაში, თუმცა საჭიროა იმისათვის, რომ ასევე სკოლაშიც გამოიყოს ისეთი კაბინეტი, რომელიც ამ პროექტს მოემსახურება და ამ პროექტის ფარგლებში იქნება. კლუბის საქმიანობა ერთი მხრივ თავად კლუბის წევრების, ხოლო მეორე მხრივ სხვა მოსწავლეების мотиваციის წყაროა. ბუნების დამცველთა სურვილები კი შემდეგნაირად ჟღერს. კლუბისთვის ვისურვებდი, რომ უფრო მრავალფეროვანი, უფრო ბევრი აქტივობები განვახორციელოთ ჩვენს რაიონში და წარმატებულები ვიყოთ, რა თქმა უნდა. ვისურვებდი, რომ ჩაერთოს ბევრმა ადამიანმა ამ პროექტში და მიიღოს მონაწილეობა და ჩვენს ხელი შეგვიწყოს სხვადასხვა რამეების გაგებაში. ვისურვებდი, რომ უფრო წარმატებულები ყოფილიყავით, ბევრი აქტივობა ჩაგვეტარებინა და რაც პრობლემაა, ყველა თუ არა, მაქსიმუმ მაინც ვეცადოთ, რომ ბევრი პრობლემა აღმოფხვრათ და გადავჭრათ. მოუწოდებ სხვა სკოლებსაც, რომ შექმნან მსგავსი აქტივობები, გააკეთონ სხვადასხვა პროექტები და აკეთონ მეტი სიკეთე. რა თქმა უნდა, ყველა რაიონში არსებობს საკმაოდ ბევრი პრობლემა და ამ პრობლემების აღმოსაფრთხოლად საჭიროა მსგავსი კლუბები იყოს შექმნილი სკოლებში. სიკეთე გადამდებია და ასევე აქტიურობა, ეს გამწვანება და რაღაც ჩვენ დაგვიბრუნდება ეს.